ბათუმის მერობის კანდიდატი გიორგი ერმაკოვი კონკურენტ გიორგი დიასამიძეს დებატებში იწვევს. ქართული ოცნების კანდიდატი თანახმა 7 ივლისის შემდეგ ნებისმიერ არხზე ნაციონალური მოძრაობის მერობის კანდიდატთან ერთად და სატელევიზიო დებატებში მონაწილეობა მიიღოს. გიორგი ერმაკოვი განმარტავს, რომ ამ დებატები საზოგადოების მხრიდან მაღალი ინტერესითაა განპირობებული. მან დღესვე გამართულ ბრიფინგზე ამომრჩევლებს მხარდაჭერისათვის მადლობა გადაუხადა და მეორე ტურში აქტიურობისაკენ მოუწოდა. დებატებში მონაწილეობაზე თანახმა ნაციონალური მოძრაობის ბათუმის მერობის კანდიდატი გიორგი დიასამიძეც. ნებისმიერი სატელევიზიო არხის მეშვეობით ჩვენ გვქონდეს სატელევიზიო დებატები იმისათვის, რომ მეორე ტური უფრო მნიშვნელოვანი შინაარსისა იყოს და ჩვენმა ამომრჩეველმა, ჩვენმა ბათუმელებმა გააკეთონ საბოლოოდ სწორი არჩევანი იმისათვის, რომ ქალაქი განვითარდეს, ჩვენ წავიდეთ წინ და იყოს წინსვლა. ამისათვის მნიშვნელოვნად მიმაჩნია ამ დებატების ჩატარება. რაც ეხება ბატონიკეას განცხადებას დიდი სიამოვნებით. ნებისმიერ ტელეარხზე, ნებისმიერ სტუდიაში მზათვარ შევხვდე დებატების მიზნით. ჩემთვის ძალიან სასიამოვნო იქნება, იმიტომ ეს არის საშუალება, რომ მაქსიმალურად ვაჩვენოთ საზოგადოებას კიდე ერთხელ, რას ვაპირებ. ადამიანს ნორმალურს.